ვის მართვა ისწავლა, მოდი ვნახოთ ერთად ვიდეო. Валико, у тебя какой размер ноги? 42. Мне Нателла туфли купила, югославские. 41 размер, они мне не лезут. А ты обзор вот так. Сокол и ястреб, немедленно прекратите засорять эфир. Есть. А между прочим, ястреб, 41 не у Анзора, а у меня. Как поняли прием? Вас понял. Пепела, проблема рад. ფრენისაც სააკაშვილო ვარშალომიძეს უთხრავ, რა უკანზი ხარ წინ გადმოდიოდა ვარშალომიძემ უთხრა, არა იყოსო გაშლილი პარაშუტი წინ ვერ დავეტევიო, ამიტომ ჯობია უკანვიძე ესე. მიუძდა თუ არა მიხეილ სააკაშვილი თვითმფრინავის შტურვალს და აფრინდნენ თუ არა ჰაერში. სააკაშვილის თვალწინ გადაიშალა აჭარის ულამაზესი ხედები და ხოლო ვარშალომიძის თვალწინ გადაიშალა გავლილი ცხოვრება მისი თავი. მოკლედ, ისწავლა თუ არა მიშამ თვითმფრინავის სტარება, მას შემდეგ ოპოზიცია გადადეკის ნაცვლად იძახის ქშა. აი, ფირფასო მაყურებლებო, პირველი წერილიც გამოგვიგზავნა ჩვენმა კეთილმა მაყურებელმა, თუ დავიკითხოთ რა წერია. ალბათ რაღაცა არის ესა. ეს რა არის? დავიჯერო ამ ხუმრობისთვის? მადლობთ, დიდი მადლობა. მთელი ზაფხულის განმავლობაში კურიერი ბათუმიდან გადიოდა ეთერში. დადგა შემოდგომა და ახლა კურიერის სტუდია სიღნაღში გადააქვთ, სიყვარულის ქალაქში. მოკლედ, ბათუმიდან კურიერი მიყავდა გარუჯულ ირაკლი მაისურაძეს, სიღნაღიდან წაიყვანს შეყვარებული ირაკლი მაისურაძე და ნახალოკიდან წაიყვანს კურიერს გალახული ირაკლი მაისურაძე. მე რას ვერხვდები, იცი რას დაატარებენ ამ კურიერის სტუდიას აქეთ იქით? წაიღებენ ხან იქიდან გადიან ეთერში, ხან აქ წაიღებენ, წამოიღებენ ხან ბათუმში, ხან ქუთაისში, ხან სიღნაღში. იმ დღეს მეც მომადგნენ თემქაზე. გაგვიღეკარებიო, შენი სახლიდან უნდა წავიყვანოთ კურიერო, მე არ გავღეკარე, იეღოლები მეგონენ და არ გავღეკარებიო. დადგა სექტემბერი და რუსთავიორმა დაიწყო ახალი სატელევიზიო სეზონი. იმედმაც დაიწყო ახალი სატელევიზიო სეზონი და პირველმა არხმა იკითხა ახალ სატელევიზიო სეზონში რას გულისხმობთ? ნუ იმედზე იწყება ახალი გადაცემები, თვითონ ეძახიან გადაცემებს, თორე ჩვენ სერიალებს ვეძახით, მაგრამ გადაცემები არ ქვია. პარლამენტმაც განაახლა მუშაობა. პირველივე დღეს შეიკრიბა სრული ქვორუმი, 151 გარუჯული არც ერთის წინააღმდეგ. ყველა იყო აბსოლუტურად. პრეზიდენტის ახალი ბრძანების სკოლის მასწავლებლებს, რომლებსაც პრობლემას კარგად იციან ინგლისური ენა, ხელფასები გაეზდებათ 200 ლარით. Ну, ეს გააპროტესტეს გერმანულის და ფრანგულის მასწავლებლებმა და ინგლისურის მასწავლებლების ნახევარმა. ინგლისურის სწავლისთვის ხელფასი სხვა სამსახურებსაც გაეზდება. Oh my god. Oh my god, this is fun, this is really, this is very good, very good. Oh, this is very good. იცინეთ ახლა თქვენ და ახლა აბჩემი ინგლისურით 40 ლარი კი მოვიკუჭე იმის. ჩვენ შოუს მუსიკალურ დაფორმებს ბენდი თამუნა ლეკოიშვილის ხელმძღვანელობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თამუნა, ძალიან გამიხარდა, მინდა გითხრა შენი ეთერში დაბრუნება ბენჩში. რა ვიცი, კარგად გამოიყურება და სატიპავი საერთოდ. რატო არ ჩანდი? ვანო, ბავში შემეძინა. უი, ბავში შემეძინა. დაი